ფათომში შაჰინის სახელობის სკოლა ლიცეუმში ჟურნალისტებისთვის საინფორმაციო მედიატური გაიმართა. სკოლის ადმინისტრაცია საზოგადოებისთვის კიდევ ერთხელ სურდა იმის ჩვენება, რომ სასწავლებელი თავისუფალია საეჭვო წარმომავლობისა და საქმიანობის ჯგუფებისა და პერსონების გავლენისაგან, განსაკუთრებით კი ტერორიზმთან რაიმე ტიპის კავშირების მქონე ორგანიზაციებთან კავშირისგან. საინფორმაციო ტურში 17 მედია საშუალების წარმომადგენელი მონაწილეობდა, ისინი სკოლის დირექტორს პირადად შეხვდნენ და გაესაუბრნენ. ელგუჭა დავითაძემ ჟურნალისტებს წარჩინებული მოსწავლეები და ის სიახლეები გააცნო, რომელსაც სკოლა მიმდინარე სასწავლო წელს გეგმავს. მედიის და საზოგადოების ზარდი ინტერესიდან გამომდინარე, ჩვენ უკვე ზაფხულში დავგეგმეთ ჩაგვეტარებინა საინფორმაციო მედია ტური, როგორც რეგიონალში მოქმედი ჟურნალისტებისთვის, ისე დედაქალაქის ჟურნალისტებისთვის. სწორედ ამიტომ ჩვენ ჩამოვედით დღეს ბათუმში და ვეცნობით იმ სიახლეებს, რაც სკოლაში ამ ეტაპზე მიმდინარეობს. ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა შედგა სკოლის წარმომადგენლებთან ერთად, ჩვენ დავსვით ყველა ის კითხვა, რომელიც ჩვენ გვაინტერესებდა და ისო კითხვები ქონდათ თუ არა ამ ადამიანს პრობლემები და ჩვენ მუშაობთ აქტიურად ამ თემებთან დაკავშირებით და ძალიან კარგია, რომ ადგილობრივი მედიაც დაინტერესებულია ამ პრობლემებით. სკოლას აქვს ძალიან დიდი ისტორია, 25 წლიანი ისტორია.